ჩვენ თუ იწერთ ნივთებს, ტელემაყურებელს მიმართავთ, ჩვენ მაინც ვიცით, რომ ვიწერთ ძალიან ხშირად ნივთებს და ტანისამოს სხვადასხვა აპლიკაციით და სხვადასხვა საიტით და აი ეს ადამიანები, ვინც ძალიან ხშირად ვიწერთ ხოლმე ნივთებს სხვადასხვა ქვეყნიდან და ტანსაცმელს, ხო, ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად მოგვისმენია მათი ჩივილი, რომ ჩამოტანა ან ძალიან გაძვირდა, ან ზოგჯერ თვეების განმავლობაში უწევთ გამოწერილი ნივთის ლოდინი, მე ვარ მაგათად აი ესეთი ადამიანი და ამ შემთხვევაში საუბარი არის ორ გადამზიდავ კომპანიაზე, ერთი არის ესეთ ჯორჯია და მეორე არის პოსტალონი. Და ორივე კომპანიას მოხარებლებმა კონკურენციის სააგენტოში უჩივლეს. თამარ ბუბაშვილი მოგვიყვება ახლა, რატომ ჩივიან მოქალაქეები და არის თუ არა სიახლე აი ამ მიმართულებით. ნახოთ სიუჟეტი. როგორც მომხმარებელი თავს უგრძნობ მოტყუებულად. ნინო ჭელიძე გადამზიდი კომპანია USA თუ ჯორჯიას მომსახურებით 8 წელია სარგებლობს და პრობლემა არასდროს შექმნია. თუმცა გასული წლის 15 ნოემბრიდან კომპანიამ მომსახურების პირობები შეცვალა, რის შემდეგაც ტრანსპორტირების საფასურმა მკვეთრად მოიმატა. ეს ჩანთა გამოვიწერე და რაც ეს ჩანთა ღირდა Black Friday-ის ფასდაკლებით, იგივე, თითქმის იგივე გადავიხადე ჩამოტანაში. თავისი ყუთით არ ჩამოვიდა, ეს იყო გადახვეული, ბრენდირებულ ცელოფანში და ბრენდირებულ ქაღალდში. და ამათმა ჩადეს თვითონ იმ ყუთებში. ამაშია საქმე. USA თუ ჯორჯიამ ჩადო ამ ყუთებში და ისეთ ყუთში ჩადეს, რომ აი ამას ვამბობ, რომ იმ ყუთში ორივე ჩანთა ჩაეტეოდა. ნინო ჭელიძეს ამერიკიდან ჩანთის ტრანსპორტირების ღირებულება 28 ლარის ნაცვლად 87 ლარად დაუანგარიშეს. ამისი მიზეზი ის იყო, რომ USA თუ ჯორჯიამ ნივთის ჩამოტანის საფასური მოცულობით დაითვალა, რადგან ჩანთა დიდ ყუთში იდო, ამიტომ ნივთის წონა რეალურზე 2 კილო ნახევრით მეტი გამოვიდა. ჩამოტანის საფასური კი 59 ლარით გაიზარდა. ამანათის ჩამოტანას უფრო მეტი დრო სჭირდება. ამანათის ჩამოტანა გაგვიძვირდა და სანდოობა უკვე კომპანიას როგორ უნდა ენდო, რომ ამანათი ჩამოიტანო, არ ვიცი. გადამზიდი კომპანია USA თუ ჯორჯია ჩამოტანის საფასურს ნივთის რეალური წონის მიხედვით ანგარიშობდა. გასული წლის ნოემბრიდან კი კომპანია მოცულობითი წონის დათვლა დაიწყო, რაც იმას ნიშნავს, რომ ნივთის ჩამოტანის საფასური ითვლება არა სასწორის წონის, არამედ იმ ყუთი ზომის მიხედვით, რაშიც იზდევს. პატარა ზომის ნივთი კი შესაძლოა თავისზე ბევრად დიდი ყუთითაც ჩამოვიდეს. კომპანიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში წერია, რომ ისინი საჰაერო გადაზიდვების საერთაშორისო წესების მიხედვით მოქმედებენ. მომსახურების პირობებს სანამ შეცვლიდა USA თუ ჯორჯია, რა, აი მაგალითად იყიდი რამე ვინმეს განან რომელმე მაღაზიიდან, მიდიოდა თქვა დიდი ბო ყუთით, ისინი ფუთავდნენ თვითონვე, ანუ პატარა აპატარავდნენ ამ მოცულობას და აგზავნიდნენ აქ პატარა ამანათებს. გასული წლის ბოლომდე კომპანია ყუთებით მისულ ამანათებს თავად ფუთავდა. ახლა ეს ფუნქცია მომხმარებელმა უნდა ჩართოს და ამ მომსახურებაში დამატებით 2-დან 10 დოლარამდე გადაიხადოს. USA თუ ჯორჯიამ 8 ნოემბერს ოფიციალურ ვებგვერდზე გამოაქვეყნა ვრცელი სტატია, რომელიც სხვადასხვა თემას ეხებოდა. ჩამოტანის პირობების ცვლილების შესახებ კი ინფორმაცია სტატიის ბოლოს მხოლოდ რამდენიმე წინადადებით ეწერა. მომხმარებლები კომპანიის მხრიდან სწორედ არასათანადო ინფორმირებულობას აპროტესტებენ. გამოკვეთილი მაინც რო ყოფილიყო, ხომ მიხვდი რაღაცა ცოტა ისეთი ფორმით მეილი, რომ ესეთი ალარმია რა, რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი, ან რაღაცა ჰედლაინი. ძალიან ის მარტივად ეწერა, რომ აი შეხედავ და ოკეი, რაღაცა კომპანია მომწერა რაღაც. ტელეფონზე მოეწერა, თან რაღაცა საიტზე, ანუ შეიძლებოდა ბევრნაირად გაეგებინებინათ ხალხისთვის. ეხლა რაც გააკეთეს, ისე შეფარულად გააკეთეს, რომ აქცენტი გადაიტანეს შეფუთვაზე და ის რომ მოცლობითი წონით დაიწყეს დათვლა, ხო ამაზე სათანადოდ არ გაგვაფრთხილეს. ნინო ჭელიძეს კომპანია დაპირდა, რომ ფასთა სხვაობას აუნაზღაურებს. ეს მას შემდეგ მოხდა, რაც მომხმარებლებმა USA თუ ჯორჯიას კონკურენციის სააგენტოში უჩივლეს. კომპანიამ ვალდებულება აიღო, რომ მომხმარებლებს, რომლებმაც 2022 წლის 25 ოქტომბრიდან 2023 წლის 25 იანვრის ჩათვლით ამანათები შეიძინეს, ტრანსპორტირების ღირებულება რეალური წონის მიხედვით დაუანგარიშდეს და ზედმეტად გადახდილი თანხა მომხმარებელს უკან და უბრუნდეს. განაცხადის ფორმა კომპანიის ოფიციალურ ვებგვერდზე შეგიძლიათ შეავსოთ. სოციალურ ქსელში უკვე გამოჩნდნენ მოქალაქეები, რომლებსაც განაცხადზე პასუხი მიუვიდათ და თანხის ჩარიცხვას ელოდებიან.
USA to Georgia's Garda კონკურენციის სააგენტო კიდევ ერთი გადამზიდი კომპანიის ფოსტალონის საქმეს განიხილავს. ამ შემთხვევაში მომხმარებლები ჩივიან, რომ ფოსტალონი ჩამოტანას რამდენიმე თვე აგვიანებს, არიან ისეთებიც, რომლებსაც ნივთები დაეკარგათ. $2,000 ღირებულების ამანათი დამიკარგეს. ერთი, ორი ან სამი თვის დაგვიანებით მომდის ამანათები. აგვისტოში ჩამოსასვლელი ნოემბერში ავიღე. 4 თებერვალს უნდა ჩამოსულიყო ამანათი და არავინ პასუხობს, როდის ჩამოდის. 12 იანვარს ჩამოსასვლელი რეისი როდის ჩამოვა? ასეთი რაგზით მოგაქვთ, ურმით? იმედის დილა კომპანია ფოსტალონს დაუკავშირდა, სატელევიზიო კომენტარზე უარი გვითხრეს და პოზიცია წერილობით მეილზე გამოგვიგზავნეს. ვიზიარებთ აღნიშნულ პრობლემებს და მაქსიმალურად ვცდილობთ მოკლეს დროში აღმოფხვრათ ის ხარვეზები, რამაც გამოიწვია მომხმარებლის სამართლიანი უკმაყოფილება. ჩვენგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო წავაწყდით სირთულეებს, რამაც გამოიწვია გარკვეული შეფერხებების სერვისში. თუმცა კომპანია პასუხისმგებლობას იღებს თითოეული მომხმარებლის წინაშე. შესაბამისად, არც ერთი მათგანის პრობლემა არ დარჩება რეაგირების გარეშე. Reportajis momzadebis dros postalonis mzgavsat chven USA to Georgiasats davukavshirdit, tumtsa kompaniis gan pasuxi ar migviqia. Ამ თემაზე საუბარს ახლა ვაგზავნებთ მარიამ შაიშმელაშვილთან ერთად, რომელიც გახლავთ კონკურენციის სააგენტოს მომხმარებლის უფლებების დაცვის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე. Და ესე იგი გვაქვს ორი წონა, ხო, არის რეალური წონა და მოცულობითი წონა და თქვენ ესეთი ჯორჯია საქმის შესწავლის შემდეგ უკვე დაავალეთ, რომ ეს სხვაობა ან ასღაუროს რეალურ და მოცულობის წონასთან შეფარდებით, ხო, რაც დაიბოკეს სხვაობა რაც დაიწერა, ხო? რის საფუძველზე მიიღეთ პირველ რიგში ეს გადაწყვეტილება? Я батон მოგესალმებით პირველ რიგში. Საინტერესო кейსი იყო ნამდვილად, იქიდან გამომდინარე, რომ მომხმარებელთა საკმაოდ დიდი რაოდენობა მოგმართავდა და პრობლემა თითქმის საერთო იყო ყველასი. Რომ ერთ პერიოდში მოხდა ეს ყველაფერი, ხო, რაღაც? დიახ, რა, დეკემბრის, ნოემბრის, დეკემბრის პერიოდი იყო და იანვრის განმავლობაშიც განვიხილავდით ამ кейს. მომხმარებელთა დიდმა ოდენობამ არ იცოდა, რომ შეიცვალა პირობები ფასთან დაკავშირებით, გადაზიდვის ფასთან დაკავშირებით და პირობებთან დაკავშირებით. მთავარი საკვანძო საკითხი ამ кейში ეს იყო. შესაბამისად, აქედან გამომდინარე მოხდა, რომ კონკურენცია რომელმა სააგენტომ დაავალა USA to Georgia-ს, რომ რადგან სათანადო ინფორმირება ვერ მოხდა სავარაუდოდ მომხმარებლების და მათ არ ქონდათ ინფორმაცია, რომ წონის ფასი გაეზრდებოდა. კი ბატონო, კი ბატონო. და აქვე ვიტყვი, რატომ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება და რა სამართლებრივი საფუძველი გვაქვს, ხომ? მომხმარებლის უფლებების დაცვის შესახებ კანონი მკაფიოდ განმარტავს და ვალდებულებას აწესებს მოვაჭრისთვის, ამ შემთხვევაში მოვაჭრეს წარმოადგენდა USA to Georgia, რომ ინფორმაცია სერვისის თუ საქონლის შესახებ, რასაც ყიდულობს მომხმარებელი, წინასწარ მკაფიოდ ქართულ ენაზე გასაგებად მიაწოდოს, რაც ნიშნავს იმას, რომ მომხმარებელმა უნდა იცოდეს, არაუბრალოდ რომ რაღაც შეიცვალა, უნდა იცოდეს კონკრეტულად რა შეიცვალა და შემდეგ გადაწყვიტოს ამ სერვისით ხელახლა სარგებლობა. მაგრამ აი ეთერს გაეთაც ვიკითხე, თუ კი მე USA to Georgia, ანუ ამ შემთხვევაში ეს კომპანია მეილს მწერ, სადაც ეს მითითებულია ხელშეკრულების სახით, რომელიც საკმაოდ დიდია ეს და მე არ ვკითხულობ, ბრალი ვისია კომპანიის თუ ჩემი როგორც მომხმარებლის? კანონი, კი ბატონო, კანონი მოვაჭრეს, მე ვალდებულებას უწესებს, რომ მიაწოდოს ინფორმაცია მკაფიოდ გასაგებად ქართულ ენაზე. იქ მომდის უზარმაზარი დოკუმენტი და არ წერია რაზე, ეს გადახედა განახლებს, რაღაცა მსგავსი შინა არის. ეს შეიძლება რომ გადახედა. ხო, და განახლება არის აი ამ ხელა. ხო, აი Facebook-საც მაგაზე უჩიოდნენ სხვათა შორის, რომ აი ამ ხელა ტექსტი. ხო, და სიმართლე რომ ვთქვა, კომპანიებს როდესაც თვითონ ჭირდებათ, ათობით SMS გვიგზავნიან და შესაძლებელი იყო ალბათ. კი ბატონო, ჩვენი სტანდარტი, რაც კანონს აქვს შემოღებული ვალდებულების შესახებ, რაც მოვაჭრის ვალდებულებას, გვიმარტავს როგორ, რა ფორმით უნდა მიეწოდოს ინფორმაცია, რომ იყოს გასაგები, ევროსტანდარტებს შეესაბამება. დირექტივას, რომელიც საშუალებას აძლევს ევროკავშირის წევრ ქვეყნებს და ასოცირების წევრ ქვეყნებს, სადაც მომხმარებლის უფლებები დაცულია, მომხმარებელი იყოს წინასწარ ინფორმირებული, რადგან მან გააკეთოს ეგრეთ წოდებული ინფორმირებული არჩევანი. ინფორმირებული არჩევანისთვის ჩვენც როგორც მომხმარებლებს ზუსტად ვიცით, რომ გვაინტერესებს როგორც ფასის შესახებ ინფორმაცია, ისე პირობების, ისე მოწოდების ვადის, ხარჯის და ახალი ოფისი რომ იხსნება, ამაზე მოგდის მესიჯი, რომ აქ იხსნება ოფისი და არა გადახედეთ ჩამონათვალს და იქ სადღაც იყავით ახალ მისამართს, ხო? ანუ ეს არის. ჩვენი სიუჟეტის გმირის მსგავსად, თუ კი ჩანთაში ვიხდი 10 ლარს, არ მინდა რომ ჩამოტანაში გადავიხადოთ 15. ნუ ეს ძალიან ლოგიკურია. მგონია ეს რომ ცოდნო და არც
გამოვიწერდი. კარგი, მეორე კომპანია, რომელსაც მომხმარებლებმა ასევე უჩივლეს, ეს არის ფოსტალონი. Რა ხდება ამ მიმართულებით, აი ამ კომპანიის მიმართ? Შემიძლია ვთქვა, რომ გადამზიდ კომპანიებთან, არამარტო ფოსტალონზე, სხვა გადამზიდ კომპანიებსაც გვაქვს განაცხადები. Უბრალოდ შესწავლის დაწყების ეტაპი არ გვაქვს ჯერ დაწყებული, საქმეს წინასწარმოკვლევის ეტაპზე გვაქვს. ძირითადი ხარვეზები, რასაც მიუთითებენ მომხმარებლები, ერთ შემთხვევაში იყო ეს ინფორმაციის მიწოდების ვალდებულება, მეორე შემთხვევაში შეიძლება უბრალოდ ფასის გაზრდის შესახებ ინფორმაციის მიწოდებას არ ეხებოდეს, მაგრამ აქაც ინფორმაციის მიწოდებას ეხება. ძირითადად არ ნივთი მიიტანეს თუ არა ფილიალში მომხმარებლებმა არ იციან, ან გონიათ, რომ ეს ნივთი დაიკარგა და ამის შესახებ ინფორმაციას დროულად არ აწვდიან. ან გვაქვს ისეთ შემთხვევა, როდესაც მოცულობით ფასზე გვაქვს ისევ მითითება, რომ ეს მოცულობით ფასი მითითებული არის, მაგრამ მომხმარებელს ეგონა, რომ სხვანაირად გამოითვლიდნენ. Ნუ ერთ სიტყვით, არის დეტალები, რაც ძირითადად დამახასიათებელია ამ სექტორისთვის არის და საინტერესო იქნება, რა თქმა უნდა, ის გადაწყვეტილება, რასაც ფოსტალონის თაობაზე მივიღებთ. კი ბატონო, და ზოგადად რომ განმარტოთ, თქვენი დახმარება როდის დგება საჭირო, თქვენ როდის შეგიძლიათ ჩაერთოთ ასეთ სიტუაციაში, ეგ რომ გითხრათ? Ე ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენ call center-იც გვაქვს, სადაც როგორც მომხმარებლები გვიკავშირდებიან, ისე მოვაჭრეები და ძირითადი კითხვა არის ხოლმე, რომ ფიქრობ, რომ ჩემი უფლება დაირღვა და როგორ უნდა მოგმართოთ და ხშირ შემთხვევაში ვუმარტავთ, რომ ეს თქვენი кейსი ჩვენს უფლებამოსილებას ცდება შესაბამისად, რომც მოგმართოთ, მიწევს, რომ უარი გითხრათ, ხო? ამიტომ ძალიან ცდება, ხო, რომ იცოდეს. Კი ბატონო, სად არის ჩვენი ფარგლები და რა შემთხვევაში შეუძლია ხომ რომ მომხმარებელს მოგმართოს და ჩვენ დახმარება რაში მდგომარეობს, რა ვადაში მდგომარეობს, რომ მომხმარებელმა წინასწარ იცოდეს, რასთან აქვს საქმე, განცხადებას რომ დაწერს. კი ბატონო. კანონმა ეს ფარგლები მკაფიოდ განუსაზღვრა კონკურენციის ეროვნულ სააგენტოს და გულისხმობს რაში. ერთ მხარეს უნდა ყავდეს აუცილებლად მომხმარებელი, რომელიც პირადი მიზნით, პირადი მოხმარების მიზნით იძენს სერვისა თუ მომსახურებას თუ საქონელს. მეორე მხარეს აუცილებლად უნდა ყავდეს მოვაჭრე, რომელიც იქნება ნებისმიერი ფიზიკური პირით დიული პირი, ანუ შეიძლება ყავდეს ასევე ფიზიკური პირი, რომელიც თქვათ არ არის დარეგისტრირებული როგორც მოვაჭრე, მაგრამ მისი რეგულარული საქმიანობა არის კომერციული საქმიანობა. შესაბამისად, კანონისთვის ესეთი პირიც იქნება მოვაჭრე. ესე იგი, ყავს მომხმარებელი და მოვაჭრე და მათ შორის საქმიანობა არის მომსახურების თუ საქონლის მიწოდება ან შეთავაზება გაყიდვის თაობაზე, ხომ? ამ შემთხვევაში უკვე არის სფერო, რომელშიც შეუძლია კონკურენცია ეროვნული სააგენტო ჩაერიოს, თუ კი მომხმარებლის უფლება იქნება დარღვეული, რომელიც ამ კანონით არის გათვალისწინებული. Და მექანიზმი შემდეგ რა ბერკეტია? კი ბატონო, მექანიზმი გვაქვს ასეთი, რომ კანონის საფუძველზე მიღებული გვაქვს აქტი, რომელმაც განსაზღვრა როგორი ფორმით უნდა იყოს განცხადება შესაძლებელი, რომ ჩვენი უფლებამოსილების განხორციელება იყოს შესაძლებელი. ამ ფორმას, როდესაც შეავსებენ განცხადების ფორმას, რომელიც ვებსაიტზე გვაქვს განთავსებული, განცხადების მიღების შემდგომ უკვე ერთვიანი ვადა ერთვება მომხმარებელს, რა ვადაშიც კონკურენციის ეროვნულმა სააგენტომ მის საკითხზე უნდა გამოიტანოს შესაბამისი გადაწყვეტილება. მაგრამ პირველი რაც არის, პირველ რიგში კანონმა, როგორც კანონმა, კანონი რა საფუძველზეც გვაქვს მიღებული დირექტივებმა განსაზღვრეს, რომ სახეზე უნდა გქონდეს მომხმარებელთა ფართო წრის საერთო ინტერესი და ამ საერთო ინტერესს უნდა ეხებოდეს ეს დარღვევა. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ისე დარღვევას უნდა ჩადიოდეს ან შესაძლო დარღვევას მოვაჭრე, რომელიც არა მარტო მე როგორც მარიამ შაიშმელაშვილის მე რომ ვიყიდულობ მათთან ან სურვილი მაქვს რომ შევისყიდო ნივთი მე შემეხება, არამედ შემადგილოს რომ ყოფილიყავით თქვენ თუ სხვა მაინც შეეხება. ანუ სავაჭრო პოლიტიკა ისეთი უნდა ქონდეს მოვაჭრეს, სავარაუდოდ რომელიც დარღვევას ნებისმიერ მომხმარებლის უფლებას. როგორ ჩემი ისეთ დოკუმენტი აღარ აქვს, უშუალოდ ერთი მიიქცება მომართვა თუ 100. კი ბატონო, არ აქვს ამას მნიშვნელობა. დავდგებით იმ ფაქტის წინაშე, რომ მოვაჭრეს მივუთითებთ, რა აქვს სავაჭრო პოლიტიკაში, სავაჭრო პირობებში გამოსასწორებელი, რომ კანონთან შესაბამისი იყოს მის სავაჭრო პოლიტიკა და შემდგომში თქვენ იქნებით მისი მომხმარებელი თუ მე, რომ სწორი პოლიტიკის შესაბამისად ვივაჭროთ, შევისყიდოთ თუ გამოვიყენოთ თუ ასე შემდეგ. და მეორე არის, რომ იმ მომხმარებელს, რომელსაც სავარაუდოდ ამ სავაჭრო პოლიტიკის შედეგად, რომელიც კანონთან შეუსაბამო იყო, მიადგათ ზიანი, მათაც აღუდგეთ ეს უფლებები, აი USA თუ ჯორჯიის შემთხვევაში ქონდა ესეთი გადაწყვეტილება, რომ მიუთითეთ არ შეასრულა კომპანიამ. ამის შემდეგ რა ხდება? მივდივართ სანქციებამდე, შეუსრულებლობის შემდეგ ჩვენი გადაწყვეტილების თუ USA თუ ჯორჯიის შემთხვევაში ქონდა ხელშეკრულება გავაფორმეთ ხომ პირობების აღების თაობაზე.
არაჯერონად თუ საერთოდ შეუსრულებლობის შემთხვევაში სააგენტო დაიწყებს შემდეგ ხელახლა საქმის შესწავლას, რომლის ვადაერთოს არ უნდა აღემატებოდეს და დავაკისრებთ ჯარი მას შესაბამის კანონის პარაგრაფში. Minimum, maximum, როგორ არის? Კი ბატონო, კანონით გვაქვს განსაზღვრული მოვაჭრის წინა ფინანსური წლის წლიური ბრუნვის 2%-მდე ოდენობით. Შესანიშნავი ჯარიმა, მე თუ მკითხავ სანქციას. კიდევ ერთი საკითხი, სადაც მე მგონი ყველა ზარალდებით, ხო? ეს არის როდესაც ინფორმაციის ნაკლებობაზე ვსაუბრობთ, როდესაც ვიწერებ, ნახულობთ რაღაცა ნიუტს ონლაინ, გვინდა შევიძინოთ და გვეუბნებიან რომ პირადში მოგწერთ. ამ დროს რამდენად ვიცი, ითვლება რომ ირღვევა ჩემი როგორც მომხმარებლის უფლება და ამის უფლება არ აქვს კომპანიას, ხო? აი, ამას როგორ არეგულირებთ? იმიტომ რომ უკვდება ეს. როგორც აღამ თქვი, ეს ეგ მომხმარებლის უფლების დათვის შესახებ კანონს, როგორც ინფორმაციის კაფეოთ მიწოდების ვალდებულება აქვს დაწესებული, ისე აქვს ფასის მითითების ვალდებულება მოვაჭრისთვის დაწესებული. საკმაოდ ჩაშლილად გვეუბნება რომ არ განსაზღვროს რომ ხოლმე ფასი უნდა იყოს მითითებული. კანონი ჩაშლის თავის პუნქტებში რომ უნდა იყოს, კი ბატონო, ერთეულის ფასი უნდა იყოს მითითებული, თუ მთლიანის ფასი უნდა იყოს, თქვათ 1 კილო შემთხვევაში რა ღირს და თქვათ 1 ცალი რამდენი გამოდის, რეკლამაში როგორ უნდა იყოს მითითებული, ონლაინ ვაჭრობისას რა გამოდის, როგორ უნდა ქონდეს მოვაჭრეს მითითებული და ეს ყველაფერი რის ემსახურება. არ არის მხოლოდ ესე ტრაფარეტული ვალდებულება, რომ თქვათ მე როგორც მოვაჭრემ, უბრალოდ ფასი დავაწერო ყველა ერთეულს, ხო? მომსახურება იქნება, საქონელი იქნება, წონით იქნება თუ ასე შემდეგ. ეს ემსახურება რას, რომ მომხმარებელს უნდა ქონდეს ისევ და ისევ მივდივართ ინფორმირებულ არჩევანთან. ერთი თვალის შევლებით უნდა გქონდეს საშუალება, რომ შევადაროთ ნივთები, რა გვიღირს, ამახასიათებლები გვიღირს, რა წარმომავლობის ნივთი შეძენა გვიღირს, როგორ მოგვემსახურება ეს ნივთი, რა ფასად გვიღირს, რა თქმა უნდა. შესაბამისად, ონლაინ ვაჭრობის შემთხვევაში უფრო რთულად გვაქვს საქმე, ხო? თუ ადგილზე ვაჭრობის შემთხვევაში კიდევ შესაძლებელია რომ მოვაჭრე დაგვეხმაროს თავისი კონსულტანტის თუ თანამშრომლის სახით, რომელიც განგვიმარტავს რომ თქვა ეს ღირს ამ ფასდაკლებული ეს არის თუ ასე შემდეგ დღეს ეს ფასი გვაქვს გუშინეს ფასი იყო. ამის მიუხედავად ონლაინ სივრცეში მეტი ვალდებულება აქვს მოვაჭრეს, დიახ, როცა გთავაზობენ აუცილებლად უნდა მიუთითონ არა მარტო ფასის ყველა ხარჯის შესახებ, რა ხარჯის გაწევა მოხმარებას უღირს. ყველა ფეხის ნაბიჯზე როდესაც ვაწყდებით ამას, ეს ნიშნავს რას, რომ ვერ ახერხებს კონკურენციის სააგენტო აუვიდეს დამრღვევთა რაოდენობას უბრალოდ? არა, ნამდვილად არ გვაქვს ეს საქმე. ჩვენ საქმის შესწავლის დაწყების უფლება, ვალდებულება მხოლოდ გვაქვს იმ შემთხვევაში, როდესაც მომხმარებელი განცხადებით მომხმართავს. ანუ ამაზეც უკვე შეგვიძლია რომ მივმართოთ კონკურენციას, მე მომხმართავთ პირადად. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მარიამ შაიშმელაშვილის, საუბრობდა ჩვენთან ამ დეტალებთან დაკავშირებით. და დაგემშვიდობები და წარმატებები თქვენს და მოყვარებლებსაც, რომლებიც ახლა ამ დაბლობში არიან. მადლობა.